ანალოგიურ განცხადებას აკეთებს წალენჯიხის გამგებელიც მამუკა ქარდავა ამბობს რომ რაიონის სოფლებში შეწამვლა უკვე ერთი კვირაა მიმდინარეობს ქართული ოცნების წევრები კი წინასწარ იყვნენ გაფრთხილებულები თუმცა თვითმხილველები ხვებიან რომ ისინი არავის გაუფრთხილებია მათი ინფორმაციით სურსათის უნებლობის ავტომანქანა წალენჯიხაში ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატ გიორგი ნაჭყვებიას მანქანას უკან მიყვებოდა შემდეგ გაჩერდა და ამ მრჩეველთან შეხვედრის დაწყებიდან 10 წუთში მავნე ნივთიერება ჰაერში გაუშვა ინციდენტის შემდეგ ათამდე ადამიანს თავბრუს ხვევა თვალების წვა და ღებინება აღენიშნებოდა შეგახსენებთ რომ წამლის შესხურება გუშინ წალენჯიხის რაიონის სოფელ ჯგალში იმ დროს მოხდა როდესაც რაიონში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი ადგილობრივ მოსახლეობას ხვდებოდა ეს იყო ტერიტორია პრაქტიკულად ღია ღია სივრცე სადაც ხეები კანტიკუნდად 1-2 შეიძლება ყოფილიყო მაგრამ ის ხეები ისეთი კატეგორიას განეკუთვნება ალბათ რომელთა შეწამვლაც კი არ იყო აუცილებელი ეს დაგეგმილია ერთი კვირა ამაზე მუშაობ სხვა თემში მორჩენილია დღეს იყო ჯგალში ზუსტად ეს გამოიწვიან სხვადასხვა არა მავნებელი დღეს ტელევიზიასაც გადაიცა სააგენტოს მიერ ესე იგი მთელი რაიონში წამლება ეს რომ ამერიკული პირველი საბოლოოდ მოსვლა ქალებმა გაიქცნენ ამოიფარენ იმას როგმაც ქვირსათქოცი ამოიღო და მე მქონდა საშინელი მომხდა ეს და თვალის ზარეში მხედველობის ორგანოში წვა საშინელი წვა და ახლაც გძნობ ამას